ვაგრძელებთ ჩვენს ლექციას, ეს არის მისი მესამე ნაწილი და ამ შემთხვევაში მინდა ორი სიტყვით გითხრათ აზოტ მჟავას შესახებ, ჰაშენო 3. რამდენი ფუძიანი მჟავაა, როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ერთ ფუძიანია, იმიტომ რომ შეიცავს წყალბადის ერთ იონს და ანუ რისი წყაროა? Азот мжава, упросторад цқаро არ არის азот мжава, азот мжава არის პროდუქტი. და წარმოიქმნება ის азоტის ოქსიდების და წყლის ურთიერთქმედების შედეგად ატმოსფეროში. ანუ თუ გახსოვთ, გოგირდის ოქსიდთან ერთად азоტის ოქსიდი შედიოდა, ასე ვთქვათ, არამუდმივი შემადგენელი კომპონენტების სახით ჰაერის შემადგენლობაში. შესაბამისად ეს შეიძლება იყოს აზოტის თითქმის ყველა ოქსიდი, მაგრამ განსაკუთრებით სახიფათო გახლავთ აზოტის 4 ოქსიდი, ანუ NO2. სხვა შორის მე ხომ მინდა გაჩვენო ზუსტად რეალური კლიპი ამ აზოტ მჟავასა და NO2-ის შესახებ. აქვე მინდა ისიც გითხრათ, რომ შეიძლება ასევე ატმოსფეროში იყოს გავრცელებული ამიაკი, რომელიც წარმოიქმნება, გავრცელდება ბიოგენური ორგანიზმების დაშლის შედეგად, ანუ მათ ორგანიზმებში ცილის და შარდოვანას დაშლის შედეგად. ასე რომ ესეც ერთ-ერთი ფაქტორი არის საკმაოდ ისეთი ყურადღება, რომ უნდა მივაქციოთ. გოგირდ მჟავასთან ერთად შეიძლება იყოს ზოგი შემჟავების მიზეზი წვიმის წყლის აზოტ მჟავაც. მოდით ვნახოთ ახლა ეს რეალური კლიპები აზოტ მჟავას შესახებ და აზოტის 4 ოქსიდის შესახებ, NO2-ის შესახებ. აქვე მინდა გითხრათ, რომ ეს კლიპები, რის ჩვენებასაც მე ახლა ვაპირებ, ეს არის მსახიობების მიერ შესრულებული კლიპები და არის ანუ თავისუფალი უფასო წყაროდან აღებული ინტერნეტ სივრცეში არის, როგორც უფასო სასწავლო მასალა გავრცელებული და შესაბამისად მეც ვიყენებ. ანუ აქ აღებულია, ნახეთ, კვერცხის ცილა, შემდეგ არის აღებული ბეწვი, არის აღებული აბრეშუმი, არის აღებული ბუმბული, ანუ ორგანული ნივთიერებები, რისგანაც ცოცხალი ორგანიზმი შედგება და ეს ყველაფერზე მასხავენ კონცენტრირებულ აზოტ მჟავას, ანუ ამით იმიჩვენება უნდათ, რომ ძალიან ძალიან საშიში მჟავაა, არანაკლებ საშიში, ვიდრე გოგირდ მჟავა, ასე რომ მე ჩემს სიტყვებს კვლავ გავიმეორებ, რაც გოგირდ მჟავაზე ვთქვი, ძალიან ძალიან ფრთხილად აზოტ მჟავასთან თუ რუდის მემასთან გეკნება შეხება. ხედავთ თქვენ როგორ იშლება ორგანული ნივთიერება აზოტ მჟავასთან შეხებისას, ძირითადად ეს, რა თქმა უნდა, ცილებზე მოქმედებს და ყველა შემთხვევაში წარმოიქმნება მოყვითალო ფერის ნაერთი, ანუ ეს არის თვისებითი რეაქცია აზოტ მჟავაზე, ანუ ცილებზე აზოტ მჟავას მოქმედებს თვისებითი რეაქცია. ეხლა იღებენ ხაჭოს, რომელიც ასევე შეიცავს ძალიან დიდი რაოდენობით ცილებს, თავდაპირველად, ესე იგი, ყვითლდება, აცხელებენ სპირტკურის ალზე, ყვითლდება და იშლება, რა თქმა უნდა, ეს ცილა აზოტ მჟავას მოქმედების შედეგად და ყველა შემთხვევაში წარმოიქმნება ეს მოყვითალო შეფერილობის ნაერთი. ანუ ეს ყველაფერი მის მაჩვენებელია, რომ ეს ყველა სასინჯი მასალა შეიცავს ცილას და ნუ იმიჩვენება უნდათ, რომ აი ხედავთ, ყველაფერი არის გაკუთლებული. იმიჩვენება უნდათ, რომ ძალიან ძალიან საშიში არის აზოტ მჟავა ცოცხალი ორგანიზმებისთვის. შემდეგი კლიპი, აი ამ ბოთლში არის კონცენტრირებული აზოტ მჟავა და ახლა მოხსნის მსახიობი თავს და ხედავთ თქვენ, მაშინვე წარმოიქმნება ესეთი მოწითალო შეფერილობის ორთქლივით, ასე იგი ჭიქაში ჩავასხათ ან თავსახურს არ დაუცოთ, ასე ვთქვათ, ბოთლს ხედავთ თქვენ, მაშინვე იწყებს ასეთი ორთქლი წარმოქმნას. ეს გახლავთ, მოდით ხელახლა დავატრიალოთ. არა, ეს რაღაცა სხვა დაიწყო, მაგრამ ესეც აზოტ მჟავაზე არის აქაც საუბარი.
ეს იგი ფაიფურის რუდინში ჩაასხა და ახლა აცხეებს ასბესტის ბადეზე. მოკლედ ის ორთქლი, რაც ჭიქის ზემოდან იყო, ეს იყო სწორედ NO2, ანუ აზოტის 4 ოქსიდი, რომელიც არის ძალიან ძალიან მომწამლავი ოქსიდი და რომელიც სწორედ ატმოსფეროში შეიძლება რომ წარმოიქმნას და იყოს მიზეზი მჟავაწვიმების. აორთქლებს მას, უბრალოდ კი არა, აორთქლებს გააცხელა და ახლა კლავ აპირებს, რომ სხვადასხვა მასალა მოათავსოს მასში. ეს არის ბურბუშელა ხის. ეგ თავს ქაღალდი. ნიკა ჩვენა ზეგავლენა მისი მათ. გარდა აღნიშნული მჟავებისა, ატმოსფეროში შეიძლება კარბონჯავებით წარმოიქმნას და ეს იყოს სხვადასხვა სახის შუალედური პროდუქტების დამსახურება. ერთ-ერთი ასეთი შუალედური პროდუქტი გახლავთ ფორმალდეჰიდი. ანუ ალდეჰიდების ჯგუფი მე დიდი იმედი მაქვს, რომ სკოლიდან ის მაინც გახსოვთ, რომ არსებობს ასეთი ნივთიერება, ორგანული ნივთიერება სახელად ალდეჰიდები და რომელთა ფუნქციონალური ჯგუფი არის COH ჯგუფი, ანუ კარბონილის ჯგუფი. და მოკლედ ეს არის პირველი უმარტივესი წარმომადგენელი სახელად ფორმალდეჰიდი. ასე რომ თუ არ გახსოვთ სკოლიდან, გთხოვთ გაიცნოთ აქ. საიდან შეიძლება წარმოიქმნას ფორმალდეჰიდი? მეთანიდან. ჩვენ მეთანზე ცალკე გვექნება საუბარი, როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ ცათბურის ეფექტზე. მაგრამ აქ უბრალოდ მინდა ვახსენე, რომ აი მეთანის სხვადასხვა გარდაქმნების შედეგად ატმოსფეროში ერთ-ერთი შუალედური პროდუქტი შეიძლება იყოს ფორმალდეჰიდი, რომელიც დასაბამს აძლევს ორი კარბონჟავას წარმოქმნას, ჭიანჭველჟავას წარმოქმნას და ძმარმჟავას წარმოქმნას. ასეთ სახით შემჟავებული წვიმა, თუ თქვათ გარდა იმისა, თქვათ რაც ჩვენ კლიპში ნახეთ, რომ ძალიან ცუდად მოქმედებს ფლორაზე და ფაუნაზე, ის ხელს უწყობს აგრეთვე მძიმე მეტალების გამოთავისუფლებას. მაგალითად, თუ ნაგავს აყრელზე არის აბსოლუტურად პასუხისმგებლოდ გადაყრილი ელემენტები, თქვათ სხვადასხვა ძველი აპარატურა, რაც შეიცავს მძიმე მეტალების იონებს, აი მჟავაწვიმების დადინების შედეგად შეიძლება გამოანთავისუფლოს ეს მძიმე მეტალების იონები. ისინი ნიადაქვეშა წყლების მეშვეობით შეიძლება უკვე ჩაედინოს ზღვებში, მდინარეებში, ტბებში და აი თუნდაც წარმოიქმნას მეთილირებული ჰიდრარგირუმი, რომელზეც ჩვენ წინა ლექციაში ვისაუბრეთ. და მან ასე ვთქვათ თავისი დამღუპველი ზეგავლენა მოახდინოს ცოცხალ ორგანიზმებზე. მოკლედ, ერთ-ერთი კიდევ მჟავაწვიმების ქმედება არის ის, რომ ისინი ხელს უწყობენ მძიმე მეტალების გამოთავისუფლებას. ახლა ერთი პატარა კლიპით მინდა დავასრულოა ეს ნაწილი. უბრალოდ მოდით ამ ნაწილს მე დავასრულებ, რომ დიდი არ გამოვიდეს და ამ კლიპით დავიწყებ შემდეგ ნაწილს.